მოგესალმებით ჩემო გულშემატკივრებო, ერთგულო მაყურებლებო და რა თქმა უნდა თანამემამულენო. მინდა რაღაც გითხრათ და ჩვენ ვართ გულშემატკივარი ფეხბურთის, რა თქმა უნდა, ნამდვილად არ უკეთებ მე რეკლამას ჩემს უსაყვარლეს მართლა კოკა-კოლას და ეს მინდა რომ წარმოგიდგინო კოკა-კოლა და არის აესენი. ეს შემიძლია მე რომ სუვენირად დავდო, თუ თქვენ შეგიძლიათ რომ შეიძინოთ და გიყვართ ფეხბურთი, მაშინ შეიძინეთ, რა თქმა უნდა, კოკა-კოლა და მიუჩინე მას თავისი ადგილი. ასე რომ მინდა რომ ყველა მიცოდეს, რომ უახლოვდება ფინალს საქართველო მალე გაიმარჯვებს და მე ველი საქართველოს გამარჯვებას და დიდი იმედი მაქვს, რომ კვარა და ასე შემდეგ აგვამაღლებენ. ასე რომ შევინახოთ კოკა-კოლა, რომელიც აი ეს არის FIFA, გენაცვალოთ ყველას და რა თქმა უნდა ჩემს რასაყვარელია ბიჭო, იცი აი ესე უფრო კარგად წაიკითხება. ესე? არა. რა თქმა უნდა ესე. აი ესე. ასე რომ ნებისმიერ მაღაზიაში შეგიძლიათ შეიძინოთ და მოათავსოთ სუვენირად. მე ამას მოათავსებ ახლა სუვენირად და ასე შემდეგ. ასე რომ ყველას წარმატებას გისურვებთ, სულ მალე ფინალში ვიქნებით, მე მჯერავს და თქვენც გჯერავთ. წარმატებები ყველას, მიყვარხართ და მე ამაყებით მუგულშემატკივროთ ჩვენს სამშობლოს. მადლობა.